დილიდან რუსთავის მეხუთე და მეექვსე საჯარისულების დაწესებულებებთან სიმშვიდია. საპატიმროში საიას წარმომადგენელია შესული. ის რამდენიმე მსჯავრდებულს გაესაუბრება. გავრცელებული ინფორმაციით, ქალთა დაწესებულებაში რამდენიმე პატიმარი შიმშილობს. Მათ მოსანახულებლად უფლებადამცველთა გაერთიანების ხელმძღვანელი ნიკოლოს ჟავანაძე შევიდა. რუსთავის მეექვსე და საჯარისულების დაწესებულებასთან მთელი ღამის განმავლობაში პატიმრების ახლობლები იყვნენ შეკრებილები. Მათი ინფორმაციით ციხეში სპეცრაზმი შევიდა, რადგან მსჯავრდებულებს ბუნტის მოწყობის მცდელობა ჰქონდათ. Да, кассетац, ара, кассетац, а, помнишь, мы чай унда, да, кассетац.